გამარჯობა ეთერშია კურიერი 6 საათზე ახალ ამბებს სანდრო სანაია გაგაცნობთ. 20 წლის მერიან კუკავას მკვლელობის საქმეზე დაკავებულ 8 პირს პროკურატურამ ბრალი ოფიციალურად წარუდგინა. ერთ პირს აგამოძიება უწყება განზრახ მკვლელობას, ხოლო შვიდს გამოძიებისთვის სრულ ინფორმაციის მიწოდებას, დანაშაულის შეუტყობინებლობასა და ხულიგნობის ფაქტზე დავება. აღიარებენ თუ არა დაკავებულები ბრალს, დღეს მათ ადვოკატები შეხვდნენ. Უფრო ცოტა სვარეჭამიაში მომხდარი მკვლელობის შესახებ ვალო გავაშელი ისაუბრებს კურიერის პირდაპირ ეთერში ვანო. Deah procuraturam საქმის გამოძიების პირველი ეტაპი დაასრულა, ბრალი უკვე 8 დაკავებულისთვის არის წარდგენილი. Ერთ შემთხვევაში გამოძიება დაკავებულს, რომელიც თავად ჩაბარდა პოლიციას და პირს ედავება განზრახ მკვლელობის ჩადენას, სწორედ ამ პირის ადვოკატმა დღეს დაადასტურა კურიერთან ექსკლუზიურად, რომ ეს პირი აღიარებს ჩადენილ დანაშაულს და რომ სწორედ მისი ქმედების შემდეგ გარდაიცვალა 20 წლის ახალგაზრდა. Რაც შეეხება სხვა დაკავებულებს, 7 დაკავებულიდან ხუთს გამოძიება ედავება ხულიგნობას, ორი შემთხვევაში კი გამოძიება დაწყებულია და ბრალი უკვე წარდგენილია სრულ ინფორმაციის მიწოდებისა და ინფორმაციის შეუტყობინებლობისთვის. Რაც შეეხება უშუალოდ ადვოკატების პოზიციას, ამ შვიდ შემთხვევაში არც ერთი მათგანი აღიარებს ბრალს და ისინი ახლა აღკვეთილ ღონისძიების მოლოდინში არიან. Არ ახალი სიტუაცია იმ გაგებით, რომ ფაქტობრივად დაკავების საფუძველი, რაც ასე ვთქვათ, ხელეწიფებოდა ბრალდების მხარეს, იგივე რჩება დღის სესიაში. კლავაც ვამბობ, რომ ეს საერთოდ საღაზრს მოკლებულია კონკრეტული კვალიფიკაცია, რაც 239 მუხლის მეორე ნაწილის ხულიგნობის ფარგლებშია გამოხატული. Ჩვენ ვაპირებთ, რომ დეტალურად და საგნობრივად გავიაროთ მთლიანად საქმის მასალები და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი საუბარი მხოლოდ საუბრად არ დარჩება და ძირითადი მამყარებელი აუცილებლად წარმოჩინდება, რომ რატისთან მიმართებაში ბუნებაში არ შეიძლება არსებობდეს რაიმე კონკრეტული სამხილი და მით უმეტეს რაიმე ხელშესახები მტკიცებულება. ხულიგნობის ბრალდებით იყო დაკავებული, შესაბამისად ბრალდებაც იგივე წარედგინა, კერძოდ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 239 მუხლის მეორე ნაწილის აქვე პუნქტით, რაც გულისხმობს ხულიგნობას ჩადენის წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ. ვიდრე მკითხავთ, აქვე გეტყვით, რომ დუმილის უფლებას იყენებს, შესაბამისად ჩვენება არ მიუცია და უბრალოდ უდანაშაულო ცნობს ეს ადამიანი თავს. Ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი უდანაშაულოა. Ჩვენ ალბათ სადავოდ გავხდით გამოძიების მტკიცებულებს, ვიდავებთ და რათა ჩემი დაცვის ქვეშ ყოფის მიმართ გამოვიდეს გამამართლებელი განაჩენი. Ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი იყოფოდა შენობაში, რა დროსაც გაიგო ყველისმა და გამოვიდა. Და ყოველ შემთხვევაში ამ ჩხუბში და ხულიგნობის ფაქტში მონაწილეობა არ მიუღია. Ბრალის დაზუსტების შემდეგ უკვე პროკურატურამ გააკეთა მედიასთან განცხადება და შეაფასეს მიმდინარე გამოძიებისა და ბრალის წარდგენის პროცესები. დაპირისპირებული მხარეები, მათ შორის ერთ-ერთი ბრალდებული დანის გამოყენებით, ერთმანეთს სიტყვიერ და ფიზიკურ შეურაცხყოფას აყენებდნენ, რა დროსაც ბრალდებულმა მერიან კუკავას დანით მიაყენა ჭრილობები. ბრალდებული შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. გამოძიებით ასევე დადგინდა, რომ ფაქტს რამდენიმე პირი შეესწრო, თუმცა მომხდარის შესახებ სამართალდამცავ ორგანოებს არ შეატყობინეს, ხოლო მოგვიანებით გამოძიებას სრულ ინფორმაცია მიაწოდეს. სამართალდამცველებმა 8 პირი, მათ შორის განზრახ მკვლელობაში ბრალდებული დააკავეს. Ახლა საქმე განსახილველად გადაინაცვლებს სასამართლოში. მცხეთის საქალაქო სასამართლო განიხილავს მკვლელობის საქმეს. Ახლა მოსალოდნელია უკვე და მოლოდინები არის აქვეთ ღონისძიებაზე, არ არის გამორიცხული აქვეთ ღონისძიება დღესვე ჩაინიშნოს. Კურიერის პირდაპირ ეთერში ვანო გავაშელი საუბრობდა. მკვლელობაში ბრალდებულის ადვოკატი კი კურიერს უყვება, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფი პოლიციის განყოფილებაში თავად მივიდა და მზად არის, რომ გამოძიებასთან ითანამშრომლოს. კურიერთან საუბრისას მან ისიც აღნიშნა, რომ მისთვის უცნობია, სად იმყოფებოდა მკვლელობის შემდეგ ორი დღის განმავლობაში დავით ჯიჯეიშვილი. Თავად მივიდა ნებაყოფლობით, ეს არ იყო ადვოკატთან კონსულტაციის შედეგად მიღებული გადაწყვეტილება, მე მივედი მას შემდეგ, რაც თვითონ მივიდა. Დავხვდა უკვე პოლიციის განყოფილებაში და იქ მოხდა მისი დაკავება. Შედგა შესაბამისი ოქმი აღიარებით გამოცხადების შესახებ. Რა აღიარებს და ამბობს, რომ მის ჩადენილია ეს დანაშაული? მისი ბრალეული ქმედობის შედეგად მოყვა ახალგაზრდის გარდაცვალება მის ბრალეულ ქმედებას. უშენ ძალიან ემოციურად მძიმედი იყო დეტალებზე საუბრის და პირობა დადო გამოძიებასთან, რომ მოგვიანებით დაცემდა დეტალურ ინფორმაციას და ყველა კითხვებს. ორი დღე სად იმყოფებოდა ის?
ar vici mecanconia sașoaleva, ca poliția izrangofileva și competiția lor, statuit, mesa obra, titelul de dată. Rachel Heva, gardasulis, ojahis, Europa, da, hoblep, stres, matim tavari, motonari, sisrom, damna, șavec, anonis, unc, acre sezone, bitai, sađos. Ola Saliango, parta, esai, armut generali, ocem tu se semnavida. Așeid leva, așe hteva, de sahal gazdevi, așe ciraudne, nertmane, cai arvit, armes, misarana, iratka, vigem, hariga, crauda, ise tvitonat, arvit, da, zustavit, aragna, cai. Înseamnă că oamenii tu câte să dici. Dar nașaui unde dai să joci satana, tu trebuie să unde găgar moște să se tiram iar și îți lega. Zalian care gădeți e păi zăvitem zalian cu parte la ce mi pici abis megobari. O să mă găt să bide. Arvici la trei de vreți armă mi dgeni ez băușiru agarali la tezcole. Საქართველო დღეს გუდაურში დაღუპულებს გლოვობს. სამაშველო ვერტფრენში მყოფი ეკიპაჟის 8 წევრის ხედარი უკვე ამოსვენებულია, ასევე გარდაცვლილი ტურისტის ხედარიც. სამაშველო სამუშაოები გუშინ გვიან ღამემდე გრძელდებოდა. მცხეთა სტეფან წმინდა ლარსის 94 კილომეტრზე მოძრაობა უკვე აღდგენილია. გარდაცვლების ცხედრები კი უკვე ექსპერტიზაზეა გადასვენებული. Tragedii შედეგად დაღუპულთა ვინაობა საზოგადოებისთვის უკვე ცნობილია. Ესენი არიან ზაზა ლორია, ეკიპაჟის მეთაური. Ანდრო ქუჯოშვილი, მფრინავი. Ეკიპაჟის წევრები ლევან ჩოხელი და დიმიტრი ქააძე. Მაშველები კახა ტორჩინავა და გიორგი მარგიანი. Ასევე ექიმები ქეთევან გულაღაშვილი და გიორგი ვენეცკი. Საქართველოში დღეს გლოვის დღეა. გუდაურში შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის ვერტფრენის ჩამოვარდის შედეგად დაღუპული ეკიპაჟის წევრების, მაშველებისა და ექიმების ხსოვნის პატივსაცემად თავდაცვის სამინისტროს ადმინისტრაციულ შენობებსა და საქართველოს რეგიონებში არსებულ ყველა სამხედრო ბაზაზე, ასევე ყველა ადმინისტრაციულ შენობაზე სახელმწიფო დროშები დაშვებულია. მთავრობის განკარგულებით, რომელსაც ხელს პრემიერ-მინისტრი აწერს, 30 ივლისი საქართველოში გლოვის დღედ გამოცხადდა. Გუდაურში მომხდარი ტრაგედიის დროს დაღუპულთა ხსოვნის პატივსაცემად დროშებია დაშვებული საზღვარგარეთ საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლობისა და საკონსულო დაწესებულებების შენობებზეც. Tragedii შედეგად დაღუპულთა ოჯახის წევრებს უსამძიმრებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი სამძიმრის წერილს აქვეყნებს. Ღრმა მწუხარებას გამომთქვამ გუდაურში შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის ვერტფრენის ჩამოვარდნის შედეგად ეკიპაჟის წევრების, მაშველებისა და ექიმების დაღუპვის გამო. Ამ ძიმეწუთებში გულწრფელ სამძიმარსა და თანადგომას უცხადებ დაღუპულთა ოჯახის წევრებსა და ახლობლებს. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობას, მთელს ჩვენს საზოგადოებას. Მომხდარი ტრაგედიის გამო 30 ივლისი ქვეყანაში გლოვის დღეს გამოცხადდება, წერს პრემიერ-მინისტრი. Დაღუპულთა ოჯახის წევრებს უსამძიმრებს საქართველოს პრეზიდენტიც. ქვეყანაში უმძიმესი წუთებია. სამძიმარს უცხადებ დაღუპულთა ოჯახებსა და ახლობლებს. გმირობის ტოლფასია ყველას თავდადება, ვინც სამაშველო ოპერაციაში მონაწილეობდა. წერს სალომე ზურაბიშვილი. Tragedia გამომწუხარებას გამოთქვამს პარლამენტის თავმჯდომარეც. Ღრმა მწუხარებას გამომთქვამ გუდაურში მომხდარი ტრაგედიის გამო, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომლები და მედიკოსები ემსხვერპლნენ. Ისინი საკუთარი პროფესიული მოვალეობის შესრულებისას ადამიანების გადარჩენის ოპერაციის დროს დაიღუპნენ. Მათი დაღუპვა დიდი დანაკლისია მთელი ქვეყნისთვის. ეს ტკივილი და მწუხარება საერთოა. Საქართველოს პარლამენტის სახელით უსამძიმრებ დაღუპულთა ოჯახებს, ახლობლებს, თანამშრომლებს. Ისინი გმირები არიან, ქეცვიხრი მათი ხსოვნის წინაშე. Წერს შალვა პაპუაშვილი. Სამძიმრის წერილს აქვეყნებს ამერიკის საელჩოც. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო სამძიმარს უცხადებს ტრაგიკულად დაღუპული მესაზღვრეების, საგანგებო სიტუაციების მართვისა და პირველადი რეაგირების პერსონალის ოჯახებსა და მეგობრებს. მათი ტრაგიკული დაღუპვის გამო ამერიკის შეერთებული შტატების მთელი გუნდი პატივს მიაგებს მათ მიერ აღებული ვალდებულებისადმი ერთგულებას დაიცვან საქართველოს უსაფრთხოება, აღნიშნულია დიპლომატიური მისიის განცხადებაში. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერი გუდაურში მომხდარ ტრაგედიას გამოეხმაურა. Ჩვენ გულწრფელად სამძიმარს უცხადებთ გუდაურში. Გუშინ ჩამოვარდნილი ქართული სასაზღვრო პოლიციის ვერტფრენის ბორტზე მყოფთა ოჯახებსა და მეგობრებს. ამერიკის შეერთებული შტატები დგას ქართველ მეგობრებთან და პარტნიორებთან ერთად. აღნიშნულია სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერის ნედ პრაისის ტვიტერის პოსტზე.
საქართველოს ევროკავშირის წარმომადგენლობა გუდაუში სამაშველ ოპერაციის დროს მომხდარ ტრაგიკულ მოვლენასთან დაკავშირებით განცხადებას აუცილებს. საქართველოს ევროკავშირის წარმომადგენლობა გუდაუში სამაშველ ოპერაციის დროს ტრაგიკულად დაღუპული ეკიპაჟის მამაცი წევრების, მაშველებისა და მედიკოსების ოჯახებსა და მეგობრებს უსამძიმრებს აღნიშნულია განცხადებაში. Gudaurshi paraplanis chamovarnis shedegad dashavebuli piri pirveli sauniversiteto klinikis kirurgiul ganqopileba shemotavsebuli. Savadmqopos klinikuri direktoris informatsiit patsients tavis tvinis sherqeva da pekhis dazianeba aghenishneboda. Dashavebulis chamtveobis mdgomareobaze isaobra misma advokatbats. Mdgomareoba am etapze aris mdzime, tumtsa stabiluri. Მრავლობითი მოტეხილობა აქვს, ჩაუტარდა ოპერაცია და ამ ეტაპზე ექიმების გადმოცემით მის სიცოცხლესა და ჯანმრთელობას საფრთხე არ ემუქრება. Tragedia გამო დღის წესრიგში ახალი ინიციატივა უკვე დადგა. Პარაპლანებთან დაკავშირებით რეგულაციების გამკაცრებაზე შინაგან საქმეთა მინისტრმა ისაუბრა, რომელიც გუშინ ტრაგედიის ადგილას იმყოფებოდა. Ის სამაშველო საგამოძიებო ღონისძიებების მიმდინარეობას თავად გაეცნო. ბახტან გომელაურის თქმით, იქამდე სანამ საკითხის მოკვლეო მიმდინარეობს, პარაპლანებით ფრენა შეჩერდება. Დიდი პრობლემა ნამდვილად გიდასტურებთ, არაერთხელ მოხდა. Titkvis qira ar gavar var moxtes es samashvel operatsiis chatareba vertrenis chartva aris ratkomauda gardatsvalebis faktebi dagubis faktebits da albat ona vimushavot amaze regulatsiebi gamkatsrdes ansaetot aigzalos aris zalen rtuli aris ekhla krat ukhteba svis khshirat khteba var chamovardnan paraplanebis aris kesti kharia kheobebia da anararia profesionalebi es licenzias rogor gaitsema sainteresoa qolapeli da ამასაც ჩავყვევით აუცილებლად. Ამდე სანამ ის დამთავრდება, ჩემი აზრით უნდა გაჩერდეს ეს ყველანაირი პარაპლანების ფრენა და უკვე შესწავლის შემდეგ გაიცეს ლიცენზია ალბათ ის ადამიანებზე, ვინც ნამდვილად პროფესიონალებია. Შეჩერდება ფრენა. Ამ დღეების განმავლობაში სანამ პასუხი გაცილება შეჩერდება. Ფოთიდან ბათუმის მიმართულებით მოძრავი ტრაილერი მდინარის სუფსაში გადავარდა. თვითმხილველების ინფორმაციით, გადატვირთული მოძრაობის გამო მძღოლმა საჭე ვერ დაიმორჩილა და ხიდიდან გადავარდა. Ტრაილერის მძღოლმა მანქანიდან მდინარეში გადახტოვა მოასწრო და იგი წყლიდან მაშველებმა ამოიყვანეს. საგზაო შემთხვევას მსხვერპლი არ მოჰყოლია. Წინ მიდიოდა კოლონა, მთლიანად. Რო გაჩერდნენ, სხვა გზა არ მქონდა, დავატორმოზა და რო დავატორმოზა, მაგით გადავარდნენ. Самашвело მოვიდა და გამომიყვანა. Მანქანის სამოყვანა ჯერ არ მოხერხდება, იმიტომ რომ მოძრაობა ცუდი. რომ შენელდება მე ღამე, მე ამოვიყვანა. Ამბობს თორა მიხეილ სააკაშვილი ქართულ პოლიტიკაზე უარს. ყოფილი პრეზიდენტის ადვოკატის ვალერი გელბახიანის თქმით, სააკაშვილისთვის ქართული პოლიტიკა მნიშვნელოვანი აღარ არის და რომ მის პოლიტიკურ კარიერას უკრაინას უკავშირებს. ნაციონალურ მოძრაობაში მიხეილ სააკაშვილის მსგავსი შინაარსის გადაწყვეტილებას გამორიცხავენ. ქართულ ოცნებაში კი ამბობენ, რომ ექს-პრეზიდენტი ქართული პოლიტიკიდან დიდი ხანია წასულია. Ვრცლად რას ამბობს ადვოკატი და რა პოზიცია აქვს პოლიტიკურ მხარეებს? ამაზე უფრო ვრცლად ვისაუბრებს ლელა ჯავახიშვილი. ლელა. Ექს-პრეზიდენტის ადვოკატი აცხადებს, რომ ის ბოლოს მიხეილ სააკაშვილს შეხვდა დაახლოებით 5 დღის წინ და მან დაუდასტურა, რომ არ აქვს სურვილი კავშირი ქონდეს აღარც ნაციონალურ მოძრაობასთან და აღარც ქართულ პოლიტიკასთან. Როგორც ვალერი გელბახიანი განმარტავს, მიხეილ სააკაშვილი თვლის, რომ მან საკუთარი რესურსი უკვე ამოწურა და პოლიტიკურ გეგმებს უკავშირებს არა საქართველოს, არამედ უკრაინას. მისივე ინფორმაციით დღეს ორიენტირებულია მიხეილ სააკაშვილი საკუთარი ჯანმრთელობის მდგომარეობაზე და რეაბილიტაციაზე, რომელიც მისივე განმარტებით შესაძლებელია მხოლოდ ქვეყნის ფარგლებს გარეთ. მას არანაირი სურვილი არ აქვს. იყოს იგივე ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე და დარჩეს ქართულ პოლიტიკაში. მისი ამოცანა პირველ რიგში არის ჯანმრთელობის მდგომარეობა და თუ ოდესმე შეძლებს იმას, რომ რეაბილიტაცია მოხდეს მისი ჯანმრთელობის უკვე ამ შემთხვევაში ის პოლიტიკას გააგრძელებს არა საქართველოში, არამედ უკრაინაში. ეს არის ფორმულა. ის თვლი ის პირადად, რომ მისი რესურსები თავიდან ბოლომდე არის ამოწურული. რომ მას რაც შეეძლო, ემსახურა ქვეყანას, ემსახურა ხალხს. ეხლა ის არის გადასარჩენი. თუ იმ შეუძლია ხო დახმარება უნდა ამ მხრივ. კი ბატონო, გამოხატოს თავისი აზრი ეს დახმარებაა, რომ საქართველოში გამოიკვეთოს მიხეილ სააკაშვილის სიკვდილი უნდა ხალხს. Tu gada ce ne-au.
Naționalul Mozdraoba și Ucurt, Turatom Avțelebs, advocat, informația Mihail Saakashvili, Naționalul Mozdraoba și Candistanțire, Pisesahe, Partia și Canmart Amerom, Scapsi Sakit, Hitrise Srgși, Artam Tkarada, Am Temaze, Mas Arts, Tanagunde Leptan, Usa Ubria. Partia și Ațha de Benima Satrom, Presisini Arian, Focus Rebuli, Holod Mihail Saakashvili, Jean Tolobis, Gomareobas, Dean Bovendom, Isini Amiska Umdjube, Sebistus, Hola Persaket. Ჩვენთვის გასაკვირია ეს განცხადება, თუ მართლაც მოხდა და უშოთ მსგავსი ტიპის კომუნიკაცია, მე ამის შესახებ ვერაფერს ვერ გეტყვით, მაგრამ პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ არ გვინდა დატოვება სივრცეების რაღაცა სპეკულაციებისთვის, იმიტომ რომ მსგავსი არავითარი არც დამოკიდებულება, არც კომუნიკაცია, იმიტომ რომ იცით, რომ პარტიის წევრები ჩვეულებრივად შედიან და შესაბამისად ის, რომ რაღაცა პარტიიდან მოხდა სრულად დისტანცია, საერთოდ არ დგას ეგ დღის წესრიგში. მსგავსი ტიპის საკითხი არ ყოფილა არც განხილული. Emitor, damigeret, pirul de rixie, alda politicul partia ga aketevdan, batonul Mihail ga aketevdan, alișnul Gans Hadevas, ertaderti sacrit, hirat, șoen, guadardeps, ehlamet, abzeari, misi, jamtul lobis, gomareoba. Martoli Gundistuiski, Saakashvili's advocatis, Mhridan, Gaketebuli, Gans Hadeba, Gideverti, Sapuzolia, Isobros, Naționalul Mudraobis, Șignit Arsebul, Crizise, Imavdrolat, Cartulot Sneba, Șampovenom, Zgapsi, Informații, Zgahmova, Nebis, Mizania, Sazogadobis, Uratrebis, Mihmadarčes, Mihail Saakashvili, Sakitis, Samartlebrivim Hari. Ჩემმა ამურჩეველმა და საზოგადოებამ ის ძალიან დიდი ხნის წინ გააცილა ქართული პოლიტიკიდან. უბრალოდ ამისი აღიარება არ უნდა და არც მას და არც მის თანაპარტიელებს. დღეს ეხა სააკაშვილი საკუთარ თანაპარტიელებზე რომ არის ნაწყენი, ესეც ბუნებრივია და ამის მიზეზებს ჩვენი საზოგადოება ძალიან მარტივ ხედავს. უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ მსგავსი საუბრები დღეს მაინც უფრო სპეკულაციური ხასიათის არის, ვინაიდან მისი მიზანი არა ამ დანაშაულებებზე საუბარი და მათი აღიარება, არამედ პატიმარის სააკაშვილისთვის რაღაცა ისეთი წინაპირობების შექმნას, რომ ის ზუსტად იმ მსჯავრებზე აარიდონ პასუხისგებას, რაზეც პასუხისგებლობა მან მას ქართულმა სასამართლომ და მათ შორის სტრასბურგის სასამართლომაც კი დააკისრა. Ის რომ მიხეილ სააკაშვილი კავშირს წყვეტს ნაციონალურ მოძრაობასთანაც და ქართულ პოლიტიკასთანაც, ამის შესახებ განცხადება ჯერ გააკეთა მხოლოდ მისმა ადვოკატმა და ამ შინაარსთან დაკავშირებით მიმართვა ამ დრომდე არ გაურცელებია თავად ექს-პრეზიდენტსაც. კურიერის პირდაპირ ეთერში ლელა ჯავახიშვილი საუბრობდა. Და ომის 157-ე დღე უკრაინაში რუსეთი უკრაინის ტერიტორიების სამხედრო და სამოქალაქო ობიექტების დაბომბვას ისევ აგრძელებს. ხამით მიკოლაევზე საჰაერო იერიში მიიტანეს, შედეგად დაიღუპა ერთი ადამიანი და დაშავდა ორი. ოკუპანტება დონეცკის ოლქის დაბომბეს, სადაც 5 ადამიანი დაიღუპა, ხოლო 13 მძიმე დაზიანება მიიღო. ინფორმაციას ოლქის გუბერნატორი ადასტურებს. დაიბომბა ასევე ნიკოპოლის, განადგურებულია რამდენიმე საცხოვრებელი სახლი. ხარკოვში კი დაახლოებით 50-მდე ლოკაციაზე, მათ შორის საცხოვრებელ სახლებსა და საგანმანათლებლო დაწესებულებებზე, რუსებმა სარაკეტო იერიში მიიტანეს. განადგურებულია შენობები, ინფორმაციას ადასტურებს ასევე ოლქის პოლიცია. უკრაინაში რუსეთის ფედერაციის სრულმასშტაბიანი შეჭრის შემდეგ 2189 სასწავლო დაწესებულება დაზიანდა. მათგან 225 სრულად განადგურდა და არ ექვემდებარება აღდგენას. ამის შესახებ ინფორმაციას გენერალური პროკურატურის პრესსამსახური აუცილებს. ოკუპანტები განაგრძობენ საჰაერო და სარაკეტო დარტყმას უკრაინის ტერიტორიაზე, სამხედრო და სამოქალაქო ობიექტებზე. ვითარება არ შეცვლა ვოლინისა და პოლისკის მიმართულებებზე. მტერი კვლავ ბომბავს ხარკოვს. ბახმუტის მიმართულებით ოკუპანტება იერში მიიტანეს სამხედრო და სამოქალაქო ინფრასტრუქტურაზე. ბრძოლა გრძელდება სემიგირია, ზაიცოვოსა და ვერშინის მახლობლად. საჰაერო დარტყმები განხორციელდა სელიდოვოის, ავდიევკასა და პერმომაისკის მახლობლად. პერმა იერში, პისკისა და ავდიევკას რაიონებში შედეგოდ მიიტანა ოკუპანტები. ზაპოროჟიის სამხედრო და სამოქალაქო ობიექტებს უტევენ. შავი ზღვის წყლებში ოკუპანტების გემი დაზვერვით ოპერაციებს აწარმოებს. ოდესაში უკრაინული მარცვლეულის ექსპორტის აღდგენის სამუშაოები დაწყებულია. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა საღამოს ტრადიციულ ვიდეო მიმართვაში განაცხადა. ზელენსკის თქმით, პროცესის უსაფრთხო წარმართვაზე პასუხისგებლობა გაერომ თურქეთმა და სხვა საერთაშორისო პარტნიორებმა აიღეს. ვლადიმირ ზელენსკიმ კიდევ ერთხელ მიმართა შეერთებულ შტატებს თხოვნით, რომ რუსეთი იურიდიულად იქნეს აღიარებული, როგორც ტერორიზმის დამფინანსებელი სახელმწიფო.
Заслухав сьогодні доповіді про удар окупантів на Оленівці. Мовишмне ცნობები დონეცკის ოლქში ოლენივკას დასახლებაზე ოკუპანტების თავდასხმის შესახებ. Ეს არის მიზან მიმართული რუსული ომის დანაშაული უკრაინელის სამხედრო ტყვეების განზრახ მასობრივი უკვლელობა 50-ზე მეტი დაღუპული, როდესაც აზოვსტალის დამცველებმა დატოვეს ქარხანა გაერო და წითელი ჯვარი ჯარისკაცების სიცოცხლისა და ჯანმრთელობის გარანტი იყო. ახლა მათ უნდა დაიცვან ასობით უკრაინელი სამხედრო ტყვე. Რუსეთი იურიდიულად კაფიოთ უნდა იქნას აღიარებული როგორც ტერორიზმის სპონსორი სახელმწიფო. განსაკუთრებით მიმართავ ამერიკის შეერთებულ შტატებს. Ამ საკითხის გადაწყვეტა საჭიროა ახლავე. დღეს ოდესაში უკრაინული მარცვლეულის ექსპორტის აღდგენის სამუშაოები დაიწყო, რაც ძალიან მნიშვნელოვანია არა მხოლოდ ჩვენი ეკონომიკისთვის, არამედ მთელი მსოფლიოსთვის, რათა გაუძლოთ გლობალური სასურსათო კრიზისის ზეწოლას. ნახოთ რამდენად შესრულდება არსებული ხელშეკრულებები. Ამ პროცესის უსაფრთხოებაზე გაერო, თურქეთი და სხვა საერთაშორისო პარტნიორები არიან პასუხისგებლნი. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი არ არის მზად რუსეთი ტერორიზმის მხარდამჭერ სახელმწიფოდ აღიაროს. ამის შესახებ ინფორმაციას New York Times-ი აუცილებს. გამოცემის ინფორმაციით, ენტონი ბლინკენი შიშობს, რომ რუსეთისთვის ტერორიზმის მხარდამჭერი სახელმწიფო სტატუსის მინიჭება აიძულებს შტატებს, რომ საკუთარ პარტნიორებს დაუწესოს სანქციები, რომლებსაც საქმიანი ურთიერთობები აქვთ რუსეთის ფედერაციასთან. აქვე შეგახსენებთ, რომ რამდენიმე დღის წინ ამერიკის სენატმა სახელმწიფო დეპარტამენტს მოუწოდა რუსეთი აღიაროს ტერორიზმის მხარდამჭერ სახელმწიფოდ იმის გამო, რაც ჩეჩნეთში, საქართველოში, სირიასა და უკრაინაში ჩაიდინა. ენტონი ბლინკენსა და სერგეი ლავროვს შორის თებერვლის შემდეგ პირველად სატელეფონო საუბარი შედგა. სახელმწიფო მდივნის თქმით, მან რუსეთს თავდაპირველად განუცხადა, რომ შეერთებულ შტატებს აქვს მოლოდინი, რომ რუსეთის მხრიდან შავი ზღვის გავლით უკრაინული მარცვლეულის უსაფრთხო ტრანზიტის შესახებ შეთანხმებას უზრუნველყოფს. რუსეთის საგარეო უწყების ინფორმაციით კი სერგეი ლავროვმა ენტონი ბლინკენს უთხრა, რომ უკრაინაში სპეციალური სამხედრო ოპერაციის მიზნები ბოლომდე შესრულდება. გაზპრომმა ლატვიას გაზის მიწოდება შეუჩერა. ბუნებრივი არის მწარმოებელი რუსული კომპანიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ გაზის მიწოდების შეჩერების მიზეზი მოსკოვსა და დასავლეთ შორის არსებული დაძაბულობა და რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული მკაცრი სანქციებია. რუსეთმა ბუნებრივი არის მიწოდება უკვე შეუჩერა პოლონეთს, ბულგარეთს, ფინეთს, ნიდერლანდებსა და დანიას. ზემოხსენებულმა ქვეყნებმა რუსული გაზის რუბლში შესყიდვაზე უარი განაცხადეს. გელაპის კვლევის თანახმად, ბაიდენის ნდობის რეიტინგი 38%-ამდე დაეცა. ამერიკელთა 45% კატეგორიულად არ ეთანხმება ბაიდენის მუშაობას, ხოლო მის კურსს სრულად მხოლოდ 13% იზიარებს. პირველი ვადით არჩეულ არცერთ პრეზიდენტს არ ქონია ბაიდენზე დაბალი მეექვსე კვარტლის მაჩვენებელი. ამერიკის შეერთებული შტატების 46-ე პრეზიდენტი 2024 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში აპირებს, რომ მიიღოს მონაწილეობა. ამის შესახებ თეთრი სახლის სპიკერმა განაცხადა. კარინ ჟან-პიერ ასევე თქვა, რომ შტატები შეამცირებს ჩინეთზე დამოკიდებულებას ელექტრონული ჩიპების მიწოდების საკითხზე. მომდენო საპრეზიდენტო არჩევნებში ჯო ბაიდენის დამარცხებას და ხელახლა პრეზიდენტობას დონალდ ტრამპი შეეცდება. ამერიკის შეერთებული შტატებისა და რუსეთის პატიმრების გაცვლის პროცესში რუსულმა მხარემ ზელიმხან ხანგოშვილის მკვლელობაში მსჯავრდებული ვადიმ კრასიკოვის გათავისუფლებას მოითხოვა. ამის შესახებ ინფორმაცია CNN-ი აუცილებს. როგორც ამერიკული მედია იუწყება, კრასიკოვი 2019 წელს ბერლინში ზელიმხან ხანგოშვილის მკვლელობისთვის გაასამართლეს და სამუდამო პატიმრობა მიუსაჯეს. ამერიკას სურს, რომ რუსეთმა ციხიდან გამოიყვანოს ჯაშუშობისთვის გასამართლებული პოლ ვილანი და ნარკოტიკების საქმეზე გასამართლებული ბრიტნი გრაინერი. სანაცვლოდ რუსეთმა იარაღით მოვაჭრე ვიქტორ ბუტის გათავისუფლება მოითხოვა. დამატებით კი კრასიკოვის დაასახელეს. ევროპაში მაიმუნის ყვავილით გარდაცვალების პირველი შემთხვევა ესპანეთში დაფიქსირდა. გასულკვირას ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია მაიმუნის ყვავილთან დაკავშირებით გლობალური ჯანმრთელობის საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. გაეროს ორგანიზაციის შეფასებით, ევროპის კონტინენტზე ვირუსის გავრცელების რისკი მაღალია. კენტუკის შტატში წყალდიდობის შედეგად მსხვერპლთა რაოდენობა 25-ამდე გაიზარდა, მათ შორის არიან ბავშვებიც. სტიქია გადაუღებელმა წვიმამ გამოიწვია. 23,000 სახლი ამ დროისთვის ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. ქალაქების ნაწილი კი წყლითაა დაფარული. სტიქიის გამო პრეზიდენტმა შტატი კატასტროფის ზონად გამოაცხადა. ადგილობრივ ხელისუფლებაში ამბობენ, რომ შესაძლოა მსხვერპლთა რაოდენობა კვლავ გაიზარდოს.
საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ბუდაპეშტში უნგრელ კოლეგას შეხვდა. ილია დარჩიაშვილსა და პიტერ სიარტოს ერთობლივ პრესკონფერენციაზე ცნობილი გახდა, რომ უნგრეთის მთავრობის მიერ განსაზღვრული დეფიციტური პროფესიების მქონე საქართველოს მოქალაქეები უნგრეთში დასაქმების შესაძლებლობას მიიღებენ. უნგრეთის მთავრობამ საქართველო შეიყვანა იმ ქვეყნების სიაში, რომელთა მოქალაქეებსაც შესაძლებლობა ექნებათ დროის განსაზღვრული პერიოდით გამარტივებული წესით მიიღონ უნგრეთში სამუშაო ნებართვა. შეხვედრა ბუდაპეშტში ილია დარჩიაშვილის სამუშაო ვიზიტის ფარგლებში გაიმართა. საქართველოს შევიდა იმ ქვეყნების სიაში, საიდანაც მოქალაქეებს შეეძლებათ გარკვეული პროფესიებით განსაზრული დროით ჩამოსვლა უნგრეთში და დასაქმება. მოხარული ვარ, რომ საქართველოსა და უნგრეთს შორის იზრდება სავაჭრო ბრუნვა. სამწუხაროდ ბრუსელში არც თუ ისე დიდი ხნის წინ მცდარი გადაწყვეტილება იქნა მიღებული, როდესაც საქართველომ არ მიიღო ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი. საქართველოსთვის უნდა მიენიჭებინათ კანდიდატის სტატუსი, ფიქრობ, რომ საქართველომ და საქართველოს მოსახლეობამ დაიმსახურა ეს. გადაწყვეტილება საქართველოსათვის ამ სტატუსის არ მინიჭების შესახებ ეწინააღმდეგება არამარტო უნგრეთის, არამედ მთლიანად ევროკავშირის ინტერესებს და ევროკავშირის გაძლიერების მცდელობას. ეს გადაწყვეტილება ქართველი ერის მიმართ უპატივცემ და შესაძლებლობის გაფლანგვას წარმოადგენს. საქართველოს მოქალაქეებისთვის დასაქმების გამარტივებული მექანიზმის დანერგვა უნგრეთის ყველაზე მოთხოვნად სექტორებში არის ჩვენი ორფრივი დღისწესრიგის ერთ-ერთი მთავარი თემა. მადლობას უხდი უნგრელ პარტნიორებს ზარყოფნისთვის, რომ საქართველოს შევიდეს იმ ქვეყნების სიაში, რომლებიც სარგებლობენ გამარტივებული პროცედურით. ეს ჟესტი ჩვენი ქვეყნისათვის უნგრეთის ურყევი მხარდაჭერის კიდევ ერთი მაჩვენებელია, ვიმედოვნებ, რომ შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილებები უახლოეს მომავალში დასრულდება. ჩვენ ყურადღება გამოვახმართეთ ეკონომიკურ განზომილებას და მივესალმებით ორმხრივი ვაჭრობის სტაბილურ ზრდას. ჩვენ უაღრესად ვაფასებთ უნგრეთის მიერ ქართველი სტუდენტებისთვის სტიპენდიების გამოყოფას და მოუთმენლად ველით ამ მიმართულებით თანამშრომლობის გაძლიერებას. საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაცია ჩვენი საუბრის ერთ-ერთ ძირითად საგეს წარმოადგენდა. საქართველოს ევროპული პერსპექტივის აღიარება ისტორიული ფაქტია, რომელთაც ევროკავშირმა დაადასტურა, რომ საქართველო ევროპული სახელმწიფოა და ის ევროკავშირის წევრი გახდება. ხანძარი იყო თელავში, ნადიკვრის ქუჩაზე კულტურული მემკვიდრეობის სტატუსის მქონე საცხოვრებელი სახლის ნაწილი დაიწვა. თავდაპირველად ცეცხლის სახურავს გაუჩნდა და მალე შენობაზეც გავრცელდა. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. წინასწარ ინფორმაციით ხანძრის გამომწვევი მიზეზი გაუმართავი ელექტროგაყვანილობა გახდა. ადგილზე იმყოფებოდა მუნიციპალიტეტის მერიც. ჭერიდან არის გაყვანილობის გამო. ელექტროგაყვანილობა მის ალბათ რაღაც აპერცვალი და ამიტომ გაჩნდა. დილი თადერ მოხდა ეს 8-9 საათზე უკვე ცეცხლი ადიოდა. გადარჩენილები არიან, ცეცხლები დარჩენილი. სახლში იმყოფებოდა ოჯახის წევრი, თუმცა ხანძრის დროს არავინ დაშავებულა, მხოლოდ დაზიანებული არის სახლის სასვენო გადახურვა და წყლის ჭავლის მისმის დროს დაზიანდა სახლის ახალგაზრდობო ნივთები. გაურკვეველია რა მიზეზით მოხდა ხანძრის გაჩენა. შესაბამისი სამსახური დაადგეს მიზეს და მერის სამსახური, ანუ თელავის მუნიციპალიტეტის მერია, ამის შემდეგ მიიღებს გადაწყვეტილებას, რა სახის დახმარებას გაუწევს ვახვახიშვილების ოჯახს.